დაბრუნდით პირდაპირ ეთერში გუბას სანიკიძესთან ერთად. მადლობა გუბას, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. თქვენთანაც მინდა საუბარი დავიწყო ამ კითხვით. სად იყავით? რატომ არ იყავით? რატომ არ იყო ოპოზიცია ადეკვატური იმ საათებში, როცა ჟურნალისტებს ასისხლიანებდნენ? მე მინდა ამაზე მივიღო ყველასგან თქვენგან პასუხი. მელიასაც ეს კითხე, ბადრი ჯაფარიძესაც ეს ყველგან ვსვამ ამ კითხვას. სად იყო ოპოზიცია, როცა მედიას წიხლებით სცემდნენ? ოპოზიცია ვიყავით იქ, სადაც ვიყავით, გეოგრაფიულ თბილისში, აქ და ტელევიზიებშიც ვიყავით და იმას და ახლა შენ თუ ამბობ იმას, რომ იქ რატო არ ვიყავით ადგილზე? მე მგონი არა, ადგილზე და მუშტიკრივში ჩართული ხავით, მაგას არ გეკითხებით. თქვენ ხო პარლამენტის წევრი ბრძანდებით, არა? ანუ ან პარლამენტიდან პირველივე წუთებიდან რატომ არ დაიწყო განცხადება, დაგვიანებული რეაქციები რატომ არ მქონდა არავითარი მიმართ დაგეგმილ და განხორციელებულ სპეცოპერაციას. მართალია თქვენ ტელევიზიასთან არ მქონდა კონტაქტი, მაგრამ სხვა ტელევიზიებში ვიყავი ახლა ინგა რა და ინტერვიუები მე სხვათა შორის ვიფიქრე, რომ პარლამენტიდან ხო არ გავაკეთებ, მაგრამ ჩავთვალე, რომ არ იქნებოდა ლამაზი, რომ არ იქნებოდა ლამაზი, გარეთ ხალხს ურტავენ და შენ პარლამენტის შენობაში. ხალხს ურტყავენ, რატო იყავით მაშინ პარლამენტის შენობაში? ინგა, მოდი მაშინ შეგიტრიალებ შეკითხვა. შენ როგორ მოიქცეოდი ჩემ ადგილზე? ნუ მინიმუმ პირველი ზუსტად რაც ვიცი, როცა ადამიანებს დაასისხლიანებდნენ, იქ გავჩნდებოდი. 26 მაისს მე ვიყავი, მაგალითად, აღარ მინდა, ეხლა ჩემ თავზე ხო არ დავიწყებ ლაპარაკს. გასაგებია. იქ სადაც მიმაჩნია რომ უნდა ყოფილიყო. ახლა მე ერთი რაღაცა უნდა მოუყვე, ოღონდ ცოტა ხანი, 1 წუთი მეტი არა. კი ბატონო. მე რატომ შენ არ გულისხმობ ნამდვილად, მაგრამ ჩვენს ტელემაყურებელსაც მინდა მივმართო. ჩვენ კიდევ არა გვაქვს გააზრებული რა ოპერაცია არის დაწყებული საქართველოს და სხვათა შორის სამწუხაროდ ეს დამთავრებული არა, ეს გაგრძელდება. აქ იყო დაგეგმილი მოსკოვიდან რა თქმა უნდა, ესენი შემსრულებლები არიან თავის ღარიბაშვილიანად და ხელისუფლებაც მონაწილეობდა ამაში. საქართველოს შესახებ არსებობს რამოდენიმე მითი, ახალი მითი, რომ საქართველო არის უსაფრთხო ქვეყანა, საქართველო არის რეგიონში მკვეთრად პროევროპული ქვეყანა, საქართველოში უსაფრთხო არის ტურიზმი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველაფერს დაარტყეს. უსაფრთხოების საკითხი, პოლონელი ტურისტი იქნა დაჭრილი. ეს არ იყო შემთხვევითობა. მე სხვათა შორის 2 თვის წინ რასაც მოყვა ჯავშნების გაუქმება სასტუმროებში. ანუ ეს მითები უნდა დაირღვეს. საქართველო აღარ არის უსაფრთხო ქვეყანა, საქართველო არ არის ცივილიზებული ევროპული ქვეყანა, საქართველო არის ველური ქვეყანა, საქართველო არავით არის პროევროპული ქვეყანა არ არის, აქ ორჯერ დახიეს ევროპის დროშა. და აქ ტურისტი აღარ უნდა ჩამოვიდეს. ანუ სრული იზოლირება, განადგურება ხდება საქართველოს რესპუბლიკის და საქართველოს სახელმწიფოს იმიჯის, რომელიც, რა ვიცი, ოფლით და სისხლით აქვს მოპოვებული ბოლო 30 წლის განმავლობაში. ეს განხორციელდა. შემდეგ 2-3 დღეა არ ვაშორებ თვალს რუსულ მედია საშუალებებს. რაზე მიდის საუბარი შეხედა? ქართველი ხალხი აჯანყდა და პროვოკაციას არ წამოეგო ქართველი ხალხი, რომელიც დაგეგმილი იქნა მიხეილ სააკაშვილისა და მისი პარტიის მიერ. ანუ გაბრალებენ იმას, რაშიც მონაწილეობა არ აქვს. იცი როგორ არის ახლა პოლიტიკოსი არ არის ისა, რა ქვია, გასართობი პროფესია. შენ როცა გამოდიხარ ან მოწოდებას აკეთებ და როცა შენს მოწოდებაზე ან გამოსვლაზე ვიღაცა შენი მომხრე გამოდის და იქ რო რაღაცა მოხდეს, შენ ხარ პასუხისმგებელი. არ გამოვრჩენილ ვარ და ჩვენ დაგვაბრალეს და იქ ჩვენი გამოჩენა ნიშნავდა, ხო გესმის რაც მოხდებოდა. დაგეგმილი იყო სხვერპლიც უნდა ყოფილიყო. რა იცი, ნიკაც ამბობდა ამას მელია. ანუ რაიმე კონკრეტული ინფორმაცია გაქვთ, უბრალოდ ვარაუდი გაქვთ, ასე რომ რაღაც შეიძლება ყოფილიყო. 2 თვის წინ მე ბუკასთან და ეკასთან ვიყავი და ვილაპარაკე ეს ზუსტად სქემა დავდე. მე საერთოდ იმდენი ხანია უკვე პოლიტიკაში ვარ, რომ ტყუილად არაფერს არ ვლაპარაკობ ინგა. გამოგონილი ჭორები ან მარშრუტკის ჭორები არ მაქვს, მე ვარ ადამიანი, რომელსაც მაქვს ძალიან სერიოზული ინფორმაციებთან წვდომა. 2 თვის წინ იგივე დავით აქვბარდიასთან ალბათ გაახსენდება ხალხს, რომ ვამბობდი, რომ მთელი მეხუთე კოლონა გამოვარდება უკვე. ზოგს ანაფორა ეცმევა, ზოგს შარვალი ეცმევა, ზოგს კაბა ეცმევა, ზოგს წვერი ექნება, ზოგს წვერი არ ექნება.
ზოგი ხელისუფლებაში იქნება, ზოგი ვითომ ოპოზიციაში იქნება. პირდაპირ ეს ამ სქემაზე მე ვლაპარაკობდი. და მთავარი ამოცანა იყო ეს, რომ დისკრედიტაცია საქართველოსი როგორც სახელმწიფოსი, დისკრედიტაცია ქართველი ხალხის როგორც ჩამორჩენილი და ველური ხალხის და პოლიტიკური ოპოზიციის განადგურება. პირველი რა გააკეთეს? ოპოზიცია ვერ განადგურდება, თუ ვინმე გაანადგურებს, საკუთარ თავს თუ გაანადგურებენ. უყურეთ, მაშინ გეტყვით რა. გუბას, თქვენ რომ მემკითხეთ, რომ აი იქ ეს მოყვებოდა, მესად უნდა ყოფილიყავი. მე მაქვს განცდა, რომ პოლიტიკოსებმა უბრალოდ თავი შეიკავეთ ადეკვატური განცხადებებისგან თუ იქ თუნდაც როცა ჟურნალისტებს ლამის ხოცავდნენ. მისვლისგან, იმიტომ რომ არაპოპულარული იქნებოდა არჩევნების წინ იმ აქციაზე გასვლა, რომელიც აი ამ ესე იგი ძალმომრე ჯგუფების მხრიდან დაანონსდა როგორც სექსუალური უმცირესობების წინააღმდეგ აქცია. აი ეს რაც ყოფდა ოპოზიციას, არ უნდოდა რომ ამ თემასთან მისი დაკავშირება მომხდარიყო. ინგა არა ვარ სწორი. არა ხარ სწორი და მithumetes პრეტენზიასაც ვერ მივიღებ, გეტყვი რატო? რაც შეეხება სექსუალურ უმცირესობას და იმ თემს, ხო? მე კანონმდებლობით ვალი მაქვს მოხდილი მათი უფლებების, მე ხმა მაქვს მიცემული. მე რა თუ არავინ იცავს იმ კანონს, ეხლა რომელსაც ხმა მიეცით ანტიდისკრიმინაციულზე საუბრობთ, მაშინ არ უნდა დაიცვა შენს მიერ მიღებული კანონი. მე არა ვარ მათი მომხრე და მათი გულშემატკივარი და მე ნურავი დამავალებს და დამავალდებულებს. რომ ის პრაიდის თემი დავიცვა მე. არა ვარ მე გავალდებულებთ, მაგრამ ამახად რომ მაშინ რას მიეცით ხმა, რასაც არ უფლებას, თანასწორობას მივეცი ამ ქვეყანაში. ირღვევა, თანასწორობა. უფლება რო ირღვევა, ხელისუფლებას უნდა მოვკითხოთ. მე ვარ პარტიზანი, ლამის უკვე. ანუ გაგიტყდათ, მაპატიეთ, ქუჩურად გეკითხებით, ძალიან მოდაში შემოვიდა ქუჩის პოლიტიკა, რომ ხარი ღია დაგეჭირათ ნებისმიერ შეგიძლია უთხრა მე სექსუალური უმცირესობების მე რო გამწყდომოდა, ხმას არ მივცემდი მაშინ. და ძალიან ძიმე გადაწყვეტილება მივიღე, ჩემ თავთან მქონდა ომი გამოცხადებული, მაშინ როცა მხარი დაუჭირე იმიტომ რომ ძალიან ბევრი რა, იმიტომ რომ არა ვარ მე მათი მომხრე. მე შეიძლება თანაუგრძნობდე, მაგრამ თანაგრძნობა თანადგომას არ ნიშნავს. მე მათი არც მინდა ვარ. უფლებების დაცვით უნდა გამოიხატოს. და უფლებების დაცვა მოთხოვე ინგა პოლიციას და ხელისუფლებას. რომელმაც არ დაიცვა, არა. გამარჯობა შენი და ამიტომ ვარ ოპოზიციაში ამ ხელისუფლებასთან. და არა მარტო, ახლა რაც შეეხება უფლებებს, ინგა. მათი უფლებები დასაცავია. ვისი უფლებებია დაცული ამ ქვეყანაში, მითხარე? ვისი უფლებებია? შენი უფლებები არის დაცული? არა. ჩემი ჟურნალისტების, უბრალო მოქალაქეების და ასე ურიგოთ იმაში, რა ქვია, უფლებების დაცვაში ვერავის ვერ გავატარებთ. და ყველა უმცირესობამ დაიმახსოვრეთ, სად არის კამერა? ყველა უმცირესობამ დაიმახსოვრეთ, ძვირფასო თანამოქალაქეებო რა. სანამდე უმრავლესობის უფლებები არ იქნება გარანტირებული და დაცული, მანამდე არც იოცნებოთ თქვენი უფლებების დაცვაზე. ეს არის დაქცეული ქვეყანა. აქ არავისი უფლება არ არის. ვისი უფლება? ბავშვის უფლება, ქალის უფლება, კაცის უფლება, მასწავლებლის, გლეხის, მუშის, ბიზნესმენის, დიდარის, ღარების, ვისი უფლება და ისა დაცული. გუბას და დამისახელე ინგა ერთი წუთი რა. ეს ძალიან რთული გზა არის, გასავლელი აქვს ეს ქვეყანას. დამისახელე ქვეყანა, სადაც სექსუალური უმცირესობების უფლებები არის გარანტირებული, მშიერი ქვეყანა, დაქცეული ქვეყანა დამისახელე. გუბას ერთი წუთით რა, მთელი მე-20 საუკუნე მოახმარა ამას. ამერიკის 30 შტატში არ არის. არც მე არ ვარ სექსუალური უმცირესობის წარმომადგენელი, მაგრამ რა მინდა და როდესაც ხედავ რომ ადამიანებს ლამის ქვებით ქოლავენ მათი განსხვავებულობის გამო, თქვენ ხომ ხალხის ხმიძი ხართ, არა ინგა, იმათან იცით რომ იქნებ მათ შორისაც არიან ამ სექსუალური უმცირესობების წარმომადგენლები, ვისი ხმებითაც თქვენ შეხვედით პარლამენტში. ეხა ამახად დარწმუნებული ვარ მათი ხმებით არ არის შესული რა. რატომ ხარ დარწმუნებული? დარწმუნებული ვარ. ანუ არ გინდა მათი ხმები ამას? არა, არ მინდაზე არა. ხო და მაგას გეუბნები პოლიტიკოსებს მე გაგიტყდათ. ინგა მე ვარ უმცირესობები. ტიპიური ქართველი ნაციონალისტი კონსერვატორი რა. მე არა ვარ, შენ ლიბერალი ხარ, კი ბატონო, ღმერთმა გაგიმარჯოს.
ჩვენ იდეოლოგიური ბმა არ აქვს, მაგრამ ერთ რამეს გეუბნები რა, ეს ხელისუფლება დარჩება უკან მოგრჩება ქართული ნაციონალიზმიც, ქართული კონსერვატიზმიც და ლიბერალიზმიც, ყველაფერი მოგრჩება უკან, ინგა. ასე იქნება ესა. ამიტომ ახლა პრეტენზია მომისმინე ერთ წუთს, იქ მთავარი აქცია რაც განხორციელდა, იყო ევროპის დროშის დახევა და კიდევ რა ნაციონალური მოძრაობის კარვების აშლა. იქ მთავარი იყო ევროკავშირის დროშის დახევა, კარვების აღება, მაგრამ ყველაზე დიდი უბედურება, რაც ჩვენს თვალწინ განვითარდა, იყო ჟურნალისტების ცემატყეპა, გითხარი, სცენარი გულისხმობდა, რომ უნდა გალახულიყვნენ ჟურნალისტები, ერთი უცხოელი მაინც უნდა ან დაეჭრათ, ან გაელახათ, გვამზეც იყო ლაპარაკი. რა იცით, ვინ გაწუხა? ნუ ახლა ხო არ მოგიყვები, შენ ხო შენს იმგენს რა ქვია ინფორმატორებზე ხო გაქვს ხელი და ისე მაქვს მეც. და აქიდან კი არა მაქვს, მაქვს იქიდან. მოსკოვიდან. მოსკოვთან კავშირი გაქვთ ანუ? არა, აბა ხა მეუბნებით საიდუმლო ინფორმაცია, დაგეგმილი პოლიტიკური რაღაც არეულობის შესახებ მაქვს რუსეთიდან. კარგი, საბავშვო ხო არა. აი რატო საბავშვო მაშინ მითხარით საიდან მოსკოვიდან? ძალიან სერიოზულია როცა პოლიტიკოსი ამას ამბობს. მოსკოვში მყავს საქართველოს პატრიოტები, მეგობრები, ერთ-ერთი მათგანი ჩამოვიდა და 2 თვის წინ ყველაფერი მომიყვა რაც იქნებოდა. სპეცსამსახურებიდან? რა მნიშვნელობა აქვს, ვინ არის ახლა კაცო? გუბას რა მინდა რომ გითხო? კარგი რა. რა კარგი ახლა ინგა, კაცო, კითხვები არსებობს, რომელსაც პასუხები ვერ დაგისახელებ. არ მინდა მე თქვენი წყაროების და მაგლიჯონ მაინც არ ვიტყვი რა. არ მინდა მე თქვენი წყაროების დასახელება, უბრალოდ გამიკვირდა მოსკოვიდან და ეს უშიშროებას თუ ექნებოდა სპეცსამსახურს, თორე უშიშროება მონაწილეობდა ამაში. სუსი ნინგა ღია ტექსტები ტელევიზიაში ლაპარაკობდი. რუსეთის არ ექნებოდა. ღია ტექსტებით მათ შორის თქვენ სტუდიაში შენთან არა, მაგრამ შენ კორნელგებთან ხო? ალექსისთან და ეკასთან. ღია ტექსტით ვილაპარაკე ამაზე. გუბას ვინ არის პასუხისმგებელი? რა სახე აჩვენა ხელისუფლებამ, რა სახე აჩვენა საპატრიარქომ, რა სახე აჩვენა ოპოზიციამ? აი კონკრეტულად თუ შეგიძლიათ რომ მიპასუხოთ ამ კითხვას. ხელისუფლება ვიმეორებ, ეს არის მეხუთე კოლონა, ეს არის რუსული ადმინისტრაცია ჩვენ ქვეყანაში. პირველად ხო არ მithქვამს ესა? არა. ეს ეპითეტები კი არა, კი არ ვამკობ მათ. ეს არის რეალობა, ეს არის ხელისუფლება. დღევანდელი მთავრობა, აღმასრულებელი მთავრობა, მათ შორის ქართული სპეცსამსახურებიც. ის ქართული სპეცსამსახურები არ მოქმედებენ საქართველოს ინტერესებში. დარწმუნებული ვარ, მათ ჰქონდათ ინფორმაცია და უკეთეს შემთხვევაში მათთვის უკეთეს შემთხვევაში არაფერი არ გააკეთეს და დიდი ეჭვი მაქვს თანამშრომლობდნენ და კიდევ მოხდება ასეთი რამ გაგრძელდება აი ახლა ვამბობ და დაიმახსოვროს უყველა მათი ამოცანა არის მოსკოვის ამოცანა არის რომ მეხუთე კოლონამ უნდა დაიჭიროს ქუჩა უნდა დაიჭირონ მათ უკვე და ეს ესეც ნათქვამი მაქვს საპატრიარქოს პასუხისმგებლობაზე რა სიტყვით საპატრიარქოს პასუხისმგებლობა არის უზარმაზარი საპატრიარქოს მნიშვნელოვანი ნაწილი არ გამოვრიცხავ რომ დიდი უმრავლესობა საპატრიარქოს ადმინისტრაციის ეკლესია ჩემთვის ქრისტეს სხეულია და უკვე ტოლობას მე აღარა მაქვს უკვე საპატრიარქოსა და ეკლესიას შორის სხვადასხვა არის უკვე გამიჯნული დღეს სხვათა შორის ერთ-ერთმა მეუფემ მოსეს კანონებით ცხოვრება მოგვიწოდა მე აქამდე მეგონა გამრეკელმა მე აქამდე მეგონა ქრისტეს კანონებით ცხოვრობდი ჩვენ და ახალი აღთქმის კანონებით და ძველი აღთქმის ეკლესია ხართ ბატონებო მეუფეო ძველი აღთქმისა ხარ უკვე კაიაფას სინედრიონი ხო აღარა ხართ უკვე განმიმარტეთ რა უფრო მეტად არაფერ მოსეს კანონებით თუ ბავშვებსო ქოლავდნენ გაერკვიეთ რა კაიაფას სინედრიონი ხართ თუ ქრისტეს ეკლესია ხართ მეხუთე კოლონა ვთქვი ესეცა ვთქვი 2 თვის წინ რომ ეკლესიის რახან პარტიებს ვერ მოაბეს აქ თავი რუსებმა ვერ შექმნეს პოლიტიკური პარტიები იმიტომ რომ ამას დაგეგმვაც უნდა ამას ნიჭიც უნდა ამას გაქანებაც უნდა და ამას მომხრეებიც უნდა და ამას ლოჯისტიკა ჭირდება და იქ ფული იჭმებოდა უარებელი და ეს სხვა თემებია გადაწყვიტეს რომ მეხუთე კოლონის თავმოყრა მოხდეს ეკლესიის უფროსორად საპატრიარქოს ადმინისტრაციის ერთი ნაწილის
გარშემო. რუსეთზე ახლა რა არის შეეხება? მიმდევრები, დიახ, ამბობთ, მეხუთე კოლონა. საპატრიარქოს ხო. ადმინისტრაციაში არის წიაღში, მეხუთე კოლონა? საპატრიარქოს წიაღში. ვიცი რომ საპატრიარქოში არის მეორე დაჯგუფებაც, რომელიც ქართული სახელმწიფოს ერთგულად რჩება, მაგრამ მოგიწოდებთ მეუფეებო, მღვდლებო და ბერებო, ამოიღეთ ხმა. ამირან გულში მღეროდაო არ გამოვა. ამოიღეთ ხმა. და თუ ვინმე აქ მიდის პროპაგანდა ინგა, ნახე ისი პროპაგანდა მიდის, რომ დასავლეთი არის გარყვნილების ისე. ჩემთვის ევროპა არის სერვანტესი. სერვანტესის ბიოგრაფია ხო ვიცით არა? ლეპანტოს ბრძოლაში, თურქებთან ბრძოლაში სამი ტყვია მოხვდა, მარცხენა ხელი გაუხმა და მერე დაწერა დონ კიხოტი. და აქ ყველაფერი გაკეთდა, რომ ევროპაზე ყოფილიყო სტერეოტიპი, რომ ევროპაში ყველა გარყვნილია, ყველა ერთი წუთი დავასრულა, აზრი არ დავიმთავრებია, უარესის თქმას ვაპირებ, მაცალე. აქ გაბატონდა მოსაზრება, რუსეთში უკვე გაბატონებულია და აქაც უკვე ხელი ეწყობა ყველანაირად, რომ ევროპაში ყველა ქალი არის ბოზი და ყველა კაცი არის პიდარასტი. კარგი, გუბას რა. ამის პროპაგანდა მიდის ერთი წუთი უფრო უარესი. და ამას ხელს უწყობს, ეს უნდა თქვა. აი, ჩემო კარგო რა. კარგი რა. ეს არის სალიტერატურო ტერმინები რა. ვისაც ეწყინება წავიდნენ მიჩივლონ რა. ამათ სასამართლოში. ვაგრძელებ ისა კიდე. და ყველაფერი და აი ეს რო კეთდება ჩემო ძვირფასო მეგობრებო რა 90-იანი წლების შვახნებიდან ამას ხელს უწყობდა ეგრეთ წოდებული ნეოლიბერალების მიერ განდევნილ იქნა ქართული კონსერვატიზმი, მიდევნილ იქნა მოსკოვის მხარეზე და თითოეულა კაცი შემორჩით ქართულ პოლიტიკაში ნამდვილი ქართველი კონსერვატორები, რომლებიც ვიბძვით ქართული სახელმწიფოსთვის და ამაში მე ბრალს ვდებ ნეოლიბერალურ მოძრაობას საქართველოში, რომელმაც გუგულის პრინციპით იმუშავა და ყველა კვერცხი ამოყარა აქედან. ქართული ნაციონალიზმი განდევნილ იქნა საქართველოსთვის ბრძოლაში და ერთ რამეს გეტყვით ლიბერალებო, უჩვენოთ ვერაფერს ვერ მიაღწევთ ამ ქვეყანაზე. ვერ დაიცავ, ვისაც ყველა მიცის, ვისაც ეკუთვნები. არ ვიცი, ვერ ვხვდები, ვისე ნუ შენ არ იცი, ვისაც ველაპარაკები. ღია თქვი, თქვენ ვინც ლიბერალობს და ვინც არის ასეთ ამბავში და რატომ კარგი ჩემო, რატომ გადავეკიდე, იმიტომ რომ ქვეყანა მეკცევა აქა თავზე. ქვეყანა მეკცევა თავზე, არავის ანგარიშს აღარ უწევ უკვე. და ქვეყანა ბნელები, ტალიბანი გამოვარდა უკვე, ტალიბანია ისა. შეუერთით, წადით. მიბრუნდნენ იქ ხელისუფლებები, მიგიღებენ დიდი სიამოვნებით. ეს არის დანაშაული ერის წინაშე, როცა მოხდა სხვათა შორის მედიაც მონაწილეობდა ამაში წლების განმავლობაში. საქართველოში არის ქართული კონსერვატიზმის, ეროვნული კონსერვატიზმის კრიზისია დღეს. ამის ბრალი არის ლიბერალური საზოგადოება, რომელიც მოაჯდა სულ ყველაფერს თავზე. და უკვე ტოტალიტარული აზროვნება უკვე ნეოლიბერალიზმი აქა. განსხვავებული აზრისთვის ნებისმიერ ჩვენთაგანს ბნელს გვეძახია. და მიდევნილ იქნა ის ბნელი კონსერვატიზმი. ეხლა რიტორიკი ძალიან წააგავხართ. ვისა? ბევრ მათგანს, ვინც მხარეს ძალიან გეშლება ჩემს ცემდა ჟურნალისტებს ბოდიში არა, ისინი იგივე ტექსტებით გუბას, მე სხვა რამეს ვამბობ. ეგ არ უნდა გეთქვა ნამდვილად რა. ერთი წუთი სხვა რამეს მთელი ჩემი ცხოვრება პატიოსნად ვიბრძვი ამ ქვეყნისთვის. და მთელი ჩემი ცხოვრება ვარ კონსერვატორი. იმიტომ რომ საქართველოს გადამრჩენი ძალა ეს არის განათლებული კონსერვატიული ქართული ნაციონალიზმი. თუ არა და აგერ ხედ ინგა დაიმახსოვრე აი ახლა არის 2021 წლის რა რიცხვია დღეს. არ ვიცი. ღმერთმა გვაცხოვროს მინიმუმ 5 წელი, მინიმუმ 10 წლის შემდეგ მე გეუბნებით, აი დაიმახსოვრეთ ხალხო, დასავლეთში, ევროპაშიც და ამერიკის შეერთებულ შტატებში და დემოკრატიული სამყარო რაც ქვია, ყველგან მოვლენ ხელისუფლებაში კონსერვატორები უკვე. ლიბერალიზმის მზე ჩადის.
კარგი. საქართველოში. გუბას ბოლო კითხვა მინდა რომ დაგისვათ. აი ამ რეალობაში, როდესაც თქვენ ამბობთ რომ ეს ყველაფერი არის დაგეგმილი, მეხუთე კოლონაზე საუბრობთ ხელისუფლებაში, საპატრიარქოს ადმინისტრაციაში კიდე და ამბობთ რომ დაგეგმილი არის ასეთი თავდასხმები და აგრესია. აი კარს რომ მოვიხო და ქუჩას რომ არ დათმობენ და კარს რომ მოგვადგა ეს არჩევნები. ხო და აი ამ კონტექსში უნდა გამემეორებინა ეს კითხვა. აი აქ რასაპირებთ ოპოზიცია, რა სახე აჩვენეთ ამ დღეებში ოპოზიციამ და თუ ეს ყველაფერი არის დაგეგმილი, წიხლებიცემა, ადამიანების თავების გატეხვა და დასისხლიანება, მაშინ რას ველოდოთ? აი ესა ჩემი ბოლო კითხვა და უნდა დავასრულო. მე იცი შენ ძალიან კარგად და ჩვენმა ტელემაყურებელმაც რომ ოპოზიციაში საკმაოდ უხერხულ პერსონად ვითვლები, იმიტომ რომ აბსოლუტურად განსხვავებულ მოსაზრებებს ვამბობდი არჩევნებამდეც და არჩევნების შემდეგ. აი ხალხო ხო დარწმუნდით. ხო დარწმუნდით დაშლილად რო გავიდა ოპოზიცია არჩევნებში, მოგებული არჩევნები წავაგეთ. სააკაშვილი ხო გთავაზობდა ერთ დიდ ბლოკს. რა ამბავი იყო ხო გახსოვთ ხალხო 6 თვე ბიძინა მივიწყებული იყო ოპოზიციის მიერ და სააკაშვილის გინება მიდიოდა აქა. თავარი სამიზნე იმ რუსების პერსონალურად ვინ არის ამ ქვეყანაში? ხო გაიგეთ ახლა მიხეილ სააკაშვილი, ხო? ოპოზიციამ დაუშვა კატასტროფული შეცდომები. იქნებ ახლა მოვიდეთ აზრზე და პროდასავლური კი არა და პროქართული ფარსმანის გზა, დავითის გზა, რაც გინდათ ის დაარქვით. 2000 წელია ჩვენმა წინაპარმა ეს აირჩია ეს გზა და როგორმე ბიძინა და ღარიბაშვილი ვერ შექმნიან ამას თავის ხაზენით პუტინით. ახლა მაინც მოვიდეთ ჭკუაზე. რას მოუწოდე? კონსოლიდაცია, კაცო. კაი, რა კონსოლიდაცია, როგორ წარმოგიდგენიათ? სამ ნაწილად შევიდნენ პარლამენტში, კაცო, ოპოზიცია. არა, შენ იყავი. იმიტომ რომ სხვა გზა აღარ იყო. რატო არ იყო? ეგეთ სპეცოპერაციის. ინგა, ეგეთ სპეცოპერაციის. შალვა ხო არ შევიდა. ერთი წუთი რა. რა ერთი წუთი? ერთი წუთი. მე შალვა ნათელაშვილს კითხეთ და მე გეუნები მე რომ მეკითხები რა. შალვა ნათელაშვილის პატივისცემას გამოვხატავ ღიად. ახლა გეუნები. ეგეთ სპეცოპერაცია იყო დაგეგმილი მოსკოვში და თბილისში ახორციელებდნენ რომ დანარჩენი ოპოზიცია უნდა მოეწყვიტათ ნაცმოძრაობისთვის, ნაცმოძრაობის მარგინალიზება უნდა მომხდარიყო და მე პოლიტიკური, ფიზიკური და მორალური განადგურება უნდა მომხდარიყო. რუსეთთან კავშირში ადანაშაულებთ პარლამენტში შესულ ოპოზიციას? იმათ არ ვადანაშაულებ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ნელ-ნელა მიხვდებიან რაც მოხდა მაშინ. და რაც ჩაიდინეს მაშინ, ღრმა პატივისცემა, მათ შორის ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი არის, მაგრამ იმ ხელმოდ 2 კვირა უნდა გაგვეძლო. 2 კვირა. გუბას. აი ხა თან ამბობთ და მე ამბობ რომ არა არ გაიგე, ინგა ახლა. არა, გადასარევად გავიგე, მაგრამ მოსკოვში იყო ესეცო დაგეგმილი. დიახ. ხო და ესე იგი რუსეთთან კავშირში იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის განადგურება და მიხეილ სააკაშვილის პერსონის დისკრედიტაცია არის გასაღები იმისა, რომ საქართველო დაბრუნდეს რუსეთის გვამში. თქვენ ყველაზე დიდი მიშისტი გამხდარხარ. მიშისტი არა ვარ, მე ვარ თანამებრძოლი და თანამოაზრე და პოლიტიკური პარტნიორი მიხეილ სააკაშვილის დაგიფიქრე. მე არავისტი არა ვარ. არც სააკაშვილი იყო მაშინ პოლიტიკაში და არც არავის. მიშას თანამებრძოლი გუბას. მომისმინე ერთ წუთს. როგორც ერთმა ჩემმა მეგობარმა მითხრა ძველმა უზენაეს საბჭოს დეპუტატმა ფეხბურთის მოყვარული არის ის კაცი იმან თქვა რომ ჩვენო პელესთან და მარადონასთან ავართო ნათამაში. მე ზვიადი და მერაბი მახსოვს რა. ვერავითი ვერ გამაკვირვებს ვერავინ რა მე. ბიძინაც გახსოვს. სააკაშვილი ერთი წუთი. სააკაშვილთან რომ მაქვს მე დღეს პოლიტიკური ბმა, იმიტომ მაქვს რომ ერთი რამე ვიცი. ცვლილებას ყოველთვის ისტორიაში ნებისმიერ დროს ყოველთვის ცვლილებას სახელი და გვარი აქვს. ამ ქვეყანაში ვიმეორებ ატყდეს ახლა ერთი ამბავი ქართულ ოცნებაში და ლიბერალურ წრეებში ვიცი ესა რომ ატყდება ხო? მე ვიცი ერთი რამე. ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების გამშვები პერსონალურად არის მიხეილ სააკაშვილი. მეტი ვერავი. თუ არ და დაველოდოთ აგერ რა. ისე ვინახსენეთ წეგან ბიძინასაც პელეს 9 არჩევნები წავაგეთ. ბიძინასაც პელეს რომ ეძახიან თუ გახსოვთ ეგ წეგან რო ახსენეთ. ვინ ეძახის არ ვიცი. თვითონ თქო პელეს მეძახიან. აი ახლა ზვიადის და ბიძინას შედარება შეიძლება. არა თვითონ თქო რომ პელეს მეძახიან თქო მე მეძახიანო და ამიტომ გაგახსენე. კარგი გუბას რაღაცნაირად უნდა დავასრულოთ და ბოლო კითხვა მინდა ეხლა და ძალიან ჩემი პოზიცია არის ძალიან მარტივი, ლამის პრიმიტიული. მაგრამ
ახლა არის გამარტივების დრო თქვენი ხალხო პოზიცია რა. ეხლა იცით მე როგორ დავინახე? გინდა მომკალით, ეხლა ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის, რომ კი გახვედით ხუთიანით პარლამენტში, მაგრამ ვინმეს არ ეგონოთ უმცირესობების მხარდამჭერი და ყველაფერი ილაპარაკეთ ეხლა. ვერ მივიღებ მე რა. პრეტენზია არ არის, შთაბეჭდილება. არა. პრეტენზია არ არის. შთაბეჭდილებაა, თქო, ჩემი. რომ ემან ვინმეს არ ვეგონო მათი დამცველი. არც ერთი არ ჩენდა, არც მე არა ვარ ჭეშმარიტების გვადრუცი რა. არასოდეს მქონია მაგაზე პრეტენზია. არასოდეს. თუ ვინმეს რამე აინტერესებს, ვიმეორებ რა. იმ სექსუალური უმცირესობების უფლებების დაცვაში მე მაქვს ისეთი რამ გაკეთებული საკუთარ თავს გადავახდი და მათი უფლებები დავაკანონე კანონით. ამიტომ მე ვალი გასტუმრებული მაქვს მათთან, მე თანავ უგრძნობ მათ, მაგრამ არავითარ შემთხვევაში მათი მხარდაჭერი არა ვარ და არც ვიკნები არა. პრაიდი უნდა ჩატარებულიყო, მარში უნდა ჩატარებულიყო. მათ აქვთ კონსტიტუციური უფლება, მაგრამ მე იქ ვერ დამინახავთ ვერასდროს, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ეგ მოძრაობაც, იცი როგორ არის კონფლიქტს ორი მხარე ყავს. ორი მხარე მყავს. და რაც მაგენმა ქნეს იმ დღეს, როცა დროშა გაშალეს იქა. იქ მეორე ძალიან ცუდი ამბავი მოხდა, როცა პარლამენტის შენობის წინ, როცა ხალხი რისთვის გამოვიდა? გამოვიდა ძალადობის წინააღმდეგ, გამოვიდა ჟურნალისტების წინააღმდეგ მიმართული ძალადობის წინააღმდეგ გამოვიდა გაშალეს თავისი დროშა ისე. ორივე დაფინანსდება, ორივე მხარე. ეგენიც დაფინანსდებიან გარედან და ეს ბნელებიც დაფინანსდებიან გარედან და ეს ჩემი ქვეყანა არის ნანგრევებში. კარგი ჰომოფობი. აი ასე არის რა. კარგი ჰომოფობი აღმოვაჩინეთ. რაც გინდა ის მეძახე, კაცო რა. არ გეძახეთ, აღმოვაჩინეთ ხო. დაიჯინეთ ეს ჰომოფობი და ისა და. არ დამიჯენია გუბას, როდესაც ამ ქვეყანაში ჩვენ კარგი რა, საუბრობთ, რომ შავკანიანი რო ჩამოვიდა კლავენ, შავკანიანი რო ჩამოვიდა თბილისში დაუჩოქეთ იმათ რა. იმიტომ ამერიკაში უჩოქებ. აქ ხომ უმცირესობების შელახული უფლებების დაცვაზე ვლაპარაკობთ. გითხარი, უმცირესობების უფლებები ვერასდროს ვერ იქნება დაცული სანამდე უმრავლესობის უფლებები არ იქნება დაცული და ამ ქვეყანაში არავის უფლება არ არის დაცული. მორჩა და გათავდა. მადლობა, და ჩადგნენ რიგში რა. ვინ და ეგენი რა. ურიგოთ რო უნდა თავიანთი უფლებების დაცვა აქა. ქვეყანა არის დაცეული. ჩვენი რიგი გვაქვს ყველა. შენზე არ ვამბობ. არა, ჩემზე არა. ისე ვამბობ, განზოგადებას ვაკეთებ გუბას. რაღაცა ძალიან გაბრაზებული. ადამიანი არის წელზე რა. საერთოდ მეჩვენება რომ არ მომყვები კი. ადამიანი არის წელზე. ანუ ჩვენ რიგში უნდა ჩავდგეთ, როცა ვინმეს უფლებები ილაპარაკებს. შენზე არ მიგულისხმია. ჩემზე არ ვამბობ კონკრეტულად ინგა გრიგორიან. ანუ ადამიანი რიგში უნდა ჩადა. აბა პირველი უმრავლესობის უფლებები არ არის. აქ მოქალაქე ნებისმიერ. ანუ ჯერ უმრავლესობის უფლება უნდა ჯერ უნდა ლუკმაპური უნდა იშოვოს, უსაფრთხოდ უნდა იყოს, ბავშვ განათლება უნდა მიცეს, ცოლი არ უნდა გაექცეს საზღვარგარეთ და არ უნდა იყვნენ იქ მონების მდგომარეობაში. დამასობაში ვიღაცაც რომ კლავენ თავისი განსხვავებულობის გამო. კლავენ მაგენის გარდა სხვებსაც კლავენ კიდე რა. ადამიანი ინგა არის წელზევით. წელს არ მაინტერესებს რა ეს ისა უკანალის თემა რა. არ არის ეს თავარი თემა ამ ქვეყანაში. იქცევა საქართველოს. უკაცრავად. არასდროს ეს თავარი თემა არ იქნება. იმიტომ 5%-ზე მეტი არც ერთ საზოგადოებაში არ ყოფილა. არ გადაგვაყოლეს ეს მართლა. აქ არის მათ მეტი რა უნდა კაცო ხმა მივეცი მათი დაცვის უფლებებს კაცო მეტი რა მივეცი თუ ჰომოფობს მეძახე არა ვარ ჰომოფობი განწყობები ახლა რაც გინდა ის დამიძახე კაცო რა გუბას სხვა რამე ჰომოფობი დაიჯინეს რა გუბას უკანალზე არ არის თქვა აკლავ ევროპა არის ნანგრევებში ახლა ამის გამო რაც ხდება იქა ევროპას პრობლემები აქვს ერთი სერიოზული პოლიტიკოსი არ აყავს. ნახევარი ევროპა ნაკეთი ყავს პუტინს უკვე. შემოსავლის არსებობის საშუალება არ აქვს, გესმით? ანუ ამ ადამიანებს კლავენ გუბას განსხვავებულობის გამო, იმიტომ რომ ისინი არიან უმცირესობაში. ინგა ვინ მოკლეს მითხარე? კარგით რა, ეხლა ამოვიღოთ, გამოგიგზავნით ყველა რეპორტაჟს, რომელიც ამ თემაზე ჩვენ გვაქვს მომწონილი. ინგა, იმას რა ქვია, ჰეტეროსექსუალებს არ კლავენ? გაცილებით უფრო მეც კლავენ ამ ქვეყანაში. განსხვავებულობის გამო თვითონ რატო თქო. თქვენ ხო ანტიდისკრიმინაციულ კანონს ინგა ვერ შევთანხმდებით რა. ვერ შევთანხმდებით რა. ჩემთვის ეს თემა არ არის საინტერესო. ეს თემა არ არის საინტერესო და ეს თემა არის დამაქცევარი ამ ქვეყნის. და რაც უფრო დროზე გამოვალთ აქედან, მით უკეთესი იქნება.
და რაც უფრო მეც ვიფიქრებთ უკვე და ერთ უცნობიანზე კი არა, ორ უცნობიანზე გადავალთ რა უკვე. იმიტომ რომ არის შეთქმულება ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ და ვიღაცა შეგნებულად მოქმედებს და ვიღაცა თავისი იდიოტიზმის გამო. ნუ მე გავიგე ახლა თქვენი და კონფლიქტს ყოველთვის ორი მხარე ყავს. არა, უბრალოდ მაინტერესებდა საიდან მოდიოდა ეს თქვენი აგრესია და ახლა გავიგე მგონია სად დავაფიქსირე აგრესია მითხარი? არა, ნუ აგრესია იყო. სად დავაფიქსირე? რაც ახლა დააფიქსირე. სად დავაფიქსირე? მე ჩემი აგრესია ადამიანებს გაცო. კლავენ თქო გეკითხები და თქვენ მეუბნებით რომ რიგში ჩადგნენ. ადამიანებს კლავენ მარტო მაგნიშნით არა, კლავენ ასე, მამა შვილს აკლავს, შვილი მამას კლავს. დაქცეულია ქვეყანა, ამოგდებულია, ლუკმაპური არა, ნახევარი საქართველო სანაგვეში იკეკება, ინგა. ვიცი. მერე თუ იცი რა გინდა, აბა. ყოველ მეორე გადაცემაში, მაგრამ იმაზეც თვალები არ უნდა და დაასრულეთ ეს თემა, კაცო. ადამიანებს კლავენ, ავიწროებენ და საშინლად ექცევიან მათი განსხვავებულობის გამო. და თქვენ მე პირობას გაძლევთ, გამოგიგზავნით სახელებით და გვარებით და რეპორტაჟებით. რა შეეხება თუ ვინმეს ჩემთან პრეტენზია ექნება, რაც უნდა ის დამიძახო, ჰომოფობი დამიძახო, რაც უნდა ის დამიძახო. მე მათი უფლებების დაცვას ხმა მივეცი. და მათი უფლებები რომ დღეს კონსტიტუციაში წერია მადლობა და საქართველოს კანონმდებლობაში ერთ-ერთი მე ვარ, ამიტომ ჩემთან ნაკლები პრეტენზიები რა მათგან რა და თუ ეკნებათ როგორმე მოვიგერიებ მაგენსაც რა. კარგით, დავასრულოთ. რამე ხომ არ დაგჭათ კიდევ საქმე. ერთი მინდა თქვა რომ ქართულ არმიას აკლია შენი სახით ძალიან სერიოზული გენერალი რა. იქნებოდი მაგარი სამხედრო. ხო? კი. არა მხოლოდ სამხედრო. მადლობა დიდი, მადლობა. ეს იყო გუბას სანიკიძე, ლევან ვასაძეს გადაასროლ ამის თავის რიტორიკით. ეხლა რასაც არ გინდა. რა არ მინდა? ეგ რასგավորები არ გინდა. ეხლა ყველაფერს ველოდი, აი ამ ჩვენი დიალოგის გარდა, იმიტომ რომ მართლა არა, ნუ აი ლევან ვასაძე მეგონა რომ მეჯდა ეთერში ეხლა რა. რატო შეურაცხმყოფელია შენთვის? არა, შეურაცხმყოფელია. არა, იმიტომ რომ ლევან ვასაძესთან მე მაქვს სერიოზული იდეოლოგიური ისა განსხვავება. და ღამეები გვითენებია მე და მაგას იმაში კამათში. ღამეები. და ამიტომ ნუ გამოიდებ თავს ნურავინ რა. არ ვიდებ ადამიანი. ნურავი, მე ვარ ჟურნალისტი, რომელსაც ვერ გაუწევთ ლევან ვასაძეს ისეთ ოპონირებას, როგორც მე გაუწევ რა. ნუ გამოიდებ თავს. გუბა სანიკიძე იყო ჩვენი სტუმარი. ძალიან გადავაცილეთ, მაგრამ ვერ გაუშვებდი ახლა ვერაფრით, იმიტომ რომ აი ისე უცნაურად და უჩვეულო წარიმართა ჩვენი საუბარი ყოველგვარი გეგმის გარეთ. როდის მიდის ჩვენი საუბარი ჩვეულებრივ? ხო, საქმე იმაშია, რომ მე და შენ ეთერში თითქმის ყოველთვის განვაგრძობთ მეგობრობას. მადლობა, გუბა სანიკიძე გსტუმრობდა, ვიკა ბუკია გვიერთდება პირველი ხაზის ანონსით, რაც გინდა შეგიძლია ყველაფერი მიწოდო პირდაპირ ეთერში. ძალიან გადავაცილე ჩემს დროს, მაგრამ რა ვქნა, ესე შევყევი გუბა სანიკიძესთან ინტერვიუს. მოგესალმათ. გუბაზი, ვიკა რამეს ხომ არ ეთხოვდი გუბას? არ ვიცი, მართალი გითხრა რა კომენტარი გავაკეთო, ინგა. მოდი, ჯობია რომ დაავანონსო ჩემი გადაცემა. დღეს რატი წვერავა სასტიკად ნაცემ ჟურნალისტ ურჩიშვილი უწოდეს, რომელმაც თავი თავადვე გაილახა და მეთანხმები ინგა შენს რა ყოველთვის ძალიან რთული იყო ამ კადრების პარალელურად ალბათ იმ კომენტარის მოსმენა, რომელიც ეპისკოპოსმა იოანემ დღეს თქვა. ასევე დღეს ყოველს გაახსენდა ამ კადრებზე თუ როგორც დევნიდნენ და სცემდნენ რატის ირანი. ამ დღეებში 5 ივლისიდან დღემდე ვირუსულად მოედო სოციალურ ქსელებს ფერადი ფოტოები ირანის ძველი ისტორიიდან. ფოტოები, სადაც ვხედავდით პროგრესულ, ხალისიან და სიცოცხლით სავსე ადამიანებს. მართლა ძალიან ლამაზი ფოტოებია და მინდა მაყურებელს ვაჩვენო, როგორი იყო ირანი რევოლუციამდე, სულ რაღაც რამდენიმე წლის წინ. იმიტომ რომ ეს ფოტოები არის ყველაზე მკაფიო მაგალითი იმისა, რა შეიძლება დაემართოს ქვეყანა, თუ კი ძალაუფლებას ფუნდამენტალიზმი კვებავს. ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ გავხდით ამ დღეებში ქვეყანა, სადაც ადამიანებს ყვითელი მაისურის გამო სცემენ და ჩვენ გაჩვენებთ ასევე, რას წერს Facebook-ზე ქარელის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატი, როგორ აფასებენ მას სხვები, ან რას უნდა ნიშნავდეს რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფის კანონზე საუბარი, რომელიც დასჯადი უნდა იყოს, როგორც არის ეს ინიცირებული. საით მივდივართ, ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან სალომე სამადაშვილი, თინა ბოკუჩავა, მიშა მშვილდაძე, ნუცა კოხიანიძე, რამდენიმე წუთში ვართ პირდაპირ ეთერში. მადლობა ვიკა, წარმატებულ ეთერს გისურვებ. ასეთი იყო რეაქცია
მშვიდობებით, მშვიდობიანი შაბათ-კვირა უნდა მესურვებინა, გამახსენდა რომ პარასკევია, მართლა ამერია, რიცხვები და დღეები, იმიტომ რომ ზედიზედ რამდენიმე დღეა გვიწევს პირდაპირ ეთერში მუშაობა. მადლობა მეგობრებო, რომ გვიყურებთ ნახევარს. ასე ვითარდება პროცესები ჩვენს ქვეყანაში. ისინი მოდიან და მიდიან. ხელისუფლებები სულ თუ არა მათ მაინც იცვლებიან. არ არსებობს უფრო მნიშვნელოვანი თემა, ვიდრე ეს არის სიმართლის გარკვევა. ქვეყანაში მომხდარ ყველა გახმაურებულ ამბავს, რომელიც ოპოზიციის ჩამცხრალი უნებები და ხელისუფლების არნახული წინასაარჩევნო კომფორტი ადამიანების რეალურ პრობლემებს შევახსენებთ ხელისუფლებას.